მოკლედ ვიცით, რომ 2023 წლის გაზაფხულიდან სკოლა დაატოვებინეს ბავშვებს იმ მიზეზით, რომ ეს სკოლა იყო ავარიული. ზუსტად 1 წლის წინ, ოქტომბერში, განათლების სამინისტროში ინფრასტრუქტურის სააგენტომ გამოაცხადა ტენდერი მეორე საჯარო სკოლის სრულ რეაბილიტაციაზე. როგორც ამ სატენდერო დოკუმენტებიდან ირკვევა, იქ იყო მოსანგრევი რაღაცა გარკვეული ადგილები ამ შენობის, მაგრამ ტენდერი იყო გამოცხადებული 4.350.000 ლარზე, რომელიც არ შედგა. ტენდერი არ შედგა, განა თვითონ შეწყვიტეს, ანუ კი არ იფიქრეს, რომ დავუშვათ რაღაცა შეეშალათ და შეწყვიტეს. უბრალოდ არ შედგა ტენდერი, იმის გამო, რომ არ შევიდა არავინ მონაწილე, ანუ პრეტენდენტები არ შევიდნენ, ვინც შემდგომ გამარჯვებული გახდებოდა. ამის შემდგომ გადის 1 წელი და ანტონ ობოლაშვილი ადგილობრივ მედიასთან აცხადებს, რომ ჯერ არ აქვთ მიღებული გადაწყვეტილება სკოლა სრულად უნდა დაინგრეს, თუ არსებულის რეაბილიტაცია უნდა მოხდეს. ანუ რა გამოდის 4.300.000 ლარზე ტენდერი ისე ქონდათ გამოცხადებული, რომ არ იცოდნენ სკოლა რეაბილიტაციას ექვემდებარებოდა თუ არა? ანუ გამოდის, რომ ამ 4 მილიონ ლარს წყალში ყრიდნენ და დასანგრევ სკოლას არემონტებდნენ, ეს გამოდის და აქედან გამომდინარე, აი ახლა აბსოლუტურად წარმოუდგენელია, არ ვიცი, მე ვუყურე მათ შეხვედრას, თქვენს ვიდეოებს ვუყურე და რეალურად ვერ ასაბუთებენ, ვერ ხსნიან ამ 1 წელი ხომ გავიდა მას შემდეგ, ამ 1 წლის განმავლობაშიც რატომ ვერ ჩამოყალიბდნენ ბოლო-ბოლო სკოლა უნდა დაანგრიონ და ახალი ააშენონ, თუ არსებული ექვემდებარება რეაბილიტაციას. ასევე მოვისმინე მე თქვენს მიერ გაშუქებული მასალებიდან, როგორც წაიკითხა ხათუნა ხმალაძემ, რომ ექსპერტიზის დასკვნაში, სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნაში მითითებული არის, რომ უნდა მოინგრეს სკოლის რაღაცა კონკრეტული დეტალები. ეს წერია იმ ტენდერში, რომელიც 1 წლის წინ იქნა გამოქვეყნებული. ამ დასკვნაში, როგორც კითხულობს ხათუნა ხმალაძე ამ დასკვნას, თორემ ეს დოკუმენტი არ მინახავს, არსად არ წერია, რომ სკოლა სრულ დემონტაჟს ექვემდებარება, თუმცა დღემდე ვერ გადაწყვიტეს, სკოლა უნდა დაანგრიონ, თუ არსებულის რეაბილიტაცია უნდა ჩაატარონ. ერთი რამ ფაქტია, რომ რეალურად ისე, რომ არ ჰქონდათ გადაწყვეტილი რეალურად, რომ რა უნდა ეკნათ ამ სკოლისთვის, 4 მილიონ ლარს ისე ხარჯავდნენ და ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა ქართული ოცნების პირობებში, რაც ჩვენ დავთვალეთ 2 წლის წინ, ბოლო 10 წლის განმავლობაში ქართულ ოცნებას და ამ ხელისუფლებას 1.100.000 ლარზე მეტი აქვს დახარჯული ჩვენს რეგიონში 14 პროექტზე, ისე რომ პროექტები იყიდეს, შემოდეს თაროზე და შემდგომ არ განახორციელეს. და დღეს რომ აქედან რომელიმე პროექტი განახორციელონ, აუცილებლად ახალი პროექტის ყიდვა დაჭირდებათ. მაგალითისთვის არის ერთ-ერთი ახალციხის სამუსიკო სკოლა, რომელიც ახლა შენდება, მაგრამ არსებულის რეაბილიტაციისთვის ბიუჯეტიდან გადახდილი გვაქვს თუ არ ვცდები 18.000 ლარი. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩნდება და ეს კითხვის ნიშნები უჩნდებათ ბუნებრივია მშობლებს, მასწავლებლებს, მაგრამ არავის ქართულ ოცნებაში. ხო, მე შევხედე ამ მონაწერს, ანუ ეს მიწა ხომ არ იყო გაყიდული, იმიტომ რომ დროში აი ასე ძალიან გაჯანჯლება, ცხადია, ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს, მაგრამ ამ ეტაპისთვის და ამ დროისთვის ჯერჯერობით ეს კონკრეტული ქონება მიწა, ანუ არის ისევ სახელმწიფოს ბალანსზე და იმედი მაქვს, რომ ეს სკოლა დაუბრუნდებათ ამ ბავშვებს და გააგრძელებენ სწავლას. ტენდერი რომ არ შედგა, ну ცხადია, ახლა ამაში ცალსახად ანტონ ობოლაშვილს ვერ დავადანაშაულებთ და არც იმას, ვინც ტენდერი გამოაცხადა, ხო? შესაძლოა რომ რაღაცა ცოტა განსხვავებული პირობებით კიდევ გამოცხადდეს არაერთხელ ტენდერი და ასე მუშაობს ზოგადად სისტემა, ხო? ტენდერი კიდევ უნდა გამოცხადდეს, მაგრამ ნახეთ, აქ ამბავი ის კი არ არის, რომ ტენდერი არ შედგა. აქ ამბავი ის არის, რომ 4 მილიონ ლარს რაში ხარჯავდნენ გარკვეულები არ იყვნენ, გადაწყვეტილება არ ჰქონდათ მიღებული, რაში ხარჯავდნენ ამ 4 მილიონ ლარს. დასანგრევ სკოლაში იხდიდნენ 4 მილიონ ლარს და თუ არ იყო ეს სკოლა დასანგრევი და შესაძლებელი იყო მისი რეაბილიტაცია, გავიგეთ რომ არ შედგა ტენდერი, მაგრამ ხომ შეიძლება რომ ეს ტენდერი კიდევ ხელახლა გამოაცხადონ, არა, მაგრამ ამის შემდგომ 1 წელი გავიდა და არაფერი არ უქნიათ. ეს არის აქ მთავარი ამბავი.
ის კი არა რომ ტენდერი არ შედგა ან ვერ შედგა, ხო? და კიდევ მთავარი ის არის რომ განა თვითონ შეწყვიტეს, რომ დაუშვათ რაღაცა შეგვეშალა, ან რაღაცა ხო თვითონ შეიძლება შეწყვიტოს იმან ტენდერი, ვინც აცხადებს, მაგრამ ამ შემთხვევაში თავად არ შეუწყვეტიათ, უბრალოდ არ შედგა ტენდერი.